გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებოც. იმედია არ მოგბეზდა ჩემი ყმედობის მოსვენა და ამ სერიასაც უყურებ. ხო, რაზე გავჩერდი წინა სერიაში? როცა შახურინმა არარეალური ვადა მისცა საპროექტოს და მათ ასე თუ ისე მოახერხეს, რომ მანქანა უძრავოდ გაეკეთებინათ. შემდეგ გადაწყდა, რომ ბუქსირით გამოეცათ ჰაერში. Ну, вада мართლაც არარეალური იყო. ამიტომაც ბოლხოვიტონმა მთელი ბიურო გადაიყვანა, ასე ვთქვათ, ყაზარმულ მდგომარეობაში. მთელი ეს პერიოდი საწარმოდან არ გამოსულა არც ერთი თანამშრომელი. დღედაღამე გააერთიანეს, რომ მანქანა რამენერად გაეკეთებინათ ვადებში. რაკი ცოტა დრო ჰქონდათ, პირდაპირ დაიწყეს აპარატის დამზადება საამქროში. ყველანაირი წინასწარ შემუშავებული ტექნიკური დოკუმენტაციის და ნახაზების გარეშე. ჰქონდათ მარტო გარე ხედები და კონსტრუქციის მხოლოდ პირობითი სქემები. დეტალები მუშავდებოდა საამქროშივე. მათი ფორმა და ზომებით გინდებოდა საჭირო ადგილთან შეთანხმებით დაყენების წინ. ასე ვთქვათ, მამილო კარლოსავე თლიდნენ თავის პირმშოს. ჩორკნეს, ჩორკნეს და ბოლოს გამოჩორკნეს კიდეც. აი ამის გამო ბორძე უამრავი გაუთვლელი და დასახვეწი დეტალი იყო. მაგრამ ამ სიტუაციაში ერთი ყველაზე კარგი ამბავი ის იყო, რომ თავად აპარატი ზომებით საკმაოდ პატარა იყო და ბევრი საწოლებელი არ ჰქონდა. ასეა საერთოდ, როდესაც არარეალური ვადები იწერება, შენ კიდევ ჩქარობ და ღამეებს ათევ, გამორიცხულია შესუმები არ დაუშვა. საბოლოოდ პლანერი გამოვიდა შემდეგი პარამეტრებით. ფრთის გაქანი 6.48 მეტრი. სიგრძე 6.4 მეტრი. სიმაღლე 2.06 მეტრი. ფრთის ფართობი 7 კვადრატული მეტრი. ცარიელი წონა 790 კილო. ასაფრენი წონა 1683 კილო. ამასთან საქმის ველობისას მიხვდნენ, რომ რაც თავიდან დაიგეგმა, ყველაფერი არ გამოდგებოდა. მაგალითად, იგივე საწვავის და დამჟანგველი ტუმბო. ჯერ რომ საკმაოდ ძიმე იყო, თან საჭირო და დამატებითი წყაროსაც, რაც მანქანის ასაფრენ წონას ზრდიდა. მერე კიდევ არასაიმედოდ მუშაობდა. საჭირო იყო რამე ალტერნატივა გაეკეთებინათ. ხო და ამიტომაც ადგნენ და თვითდაცლა დიაუზები გააკეთეს. ანუ რა ხდება ახლა? ბორძე დაიდგა მაღალი წნევის აირბალონები, საიდანაც დაახლოებით 150 ატმოსფეროთი შეკუმშული ჰაერი მიეწოდებოდა საწვავის აუზებს, რომლებიც ასევე მაღალ წნევაზე იყო გათვლილი. შედეგად საჭირო რაოდენობის საწვავი და დამჟანგველი ბავზებიდან გამოიდევნებოდა თვითდინებით, თან წნევით მიეწოდებოდა ძრავს. თუმცა ეს სისტემა უკვე მერე ძრავის მოსვლასთან ერთად დაიხვეწა. მანამდე კი, როგორც უკვე ვთქვით, დაიგეგმა მისი ჰაერში ბუქსირით ფრენა. ფრენავ გამომსვლელად ბორის კუდრინი მიავლინეს. პლანერი მიაბეს P2-ზე და გაუშვეს ფრენაში, რომლის დროსაც დაბალ სიმაღლეებზე ძირითადი აეროდინამიური მახასიათებლებიც მოხსნეს. შემდგომი ნაბიჯი უკვე აეროდინამიურ მილში გამოცდა იყო. პლანერი მალევე მიაბრძანეს T1 მილში. ცოტაშორის უნდა აღინიშნოს, მიუხედავად იმისა, რომ ფაფხურით ნაკეთები იყო, სატეხ შალაშინის მეშვეობით გამოჩორკნეს საბოლოო ფორმამდე, მილში გაბერვამ აჩვენა, რომ დაბალ სიჩქარეებზე საკმაოდ კარგი მახასიათებლები ჰქონდა მართვადობაზე და მდგრადობაზე. მაგრამ როცა ასე ვთქვათ, ნაკადის სიჩქარეს მოუმატეს, აღმოჩნდა, რომ წაგრძელებული ცხვირა ნაწილი პრობლემას წარმოშობდა საგზაო მდგრადობაზე, რის გამოც დიდ სიჩქარეებზე იარაღის გამოყენება გართულდებოდა. პრობლემის აღმოსაფრთხოდ ვერტიკალური თასმულობის ფართობი იყო გასაზრდელი, მაგრამ კონსტრუქციის გადაკეთების დრო რა თქმა უნდა არ იყო. ამიტომაც ფართობი გაზარდეს სტაბილიზატორის კიდურა ქორდებზე მცირე დიამეტრის რგოლების მიმაგრებით. ასევე მცირედ გაუზარდეს ფართობი მიმართულების საჭესაც. საბოლოოდ მივიდნენ დასკვნამდე, რომ მანქანის მართვადობა და მდგრადობა შეესაბამებოდა საპროექტო მონაცემებს. ჩემი აზრით ეს წარმატებაა. მაგრამ მოგეხსენებათ, 41 წელს გერმანული არმია ავტობანზე მიმავალი ბენვეს ძღოლივით მოიწევდა მოსკოვისკენ, რის შედეგადაც მოსკოვიდან პრაქტიკულად ყველაფრის ევაკუაცია მოახდინეს, მათ შორის ბოლხოვიტონოვის ბიუროსიც. ერთშვენიერ დღესაც, კერძოდ 16 ოქტომბერს, დატვირთეს თელიეს შაპიტოს ცირკი ეშელონზე და გაამგზავრეს ურალისკენ. რამდენიმე დღეში იმავე ადგილზე გაამგზავრეს დუშკინის რაკეტული ძრავის საპროექტო ბიუროს. მოგეხსენებათ, ადგილის შეცვლა მუდამ იწვევს სამუშაოების შეფერხებას, თუნდაც წესიერად აგებულად წინასწარ გამზადებულ ფიში რომ გადავიდეს რამე სამსახური და თანაც ერთ დღეში მოხდეს ეს. შეიძლება მთელი კვირის განმავლობაში ვერ დაიწყონ სამუშაო. ახლა წარმოიდგინეთ და მოსკოვიდან 1500-ზე მეტი კილომეტრი დაშორებულ ადგილზე გადასვლა, თანაც ეს იმ ეპოქის მატარებლის მეშვეობით და ომიანობის პერიოდში. შედეგად მანქანაზე მუშაობა განახლდა უკვე დეკემბერში, თანაც არასადმე ქალაქში, არამედ ეკატერინბურგიდან, აი იმ დროს რო სვერდლოვსკი ერქვა, 60 კილომეტრი დაშორებულ სოფელ ბილიმბაიში. არ ფიქრობთ, რომ იქ რამე გამზადებული საამქრო ან საპროექტო განყოფილებისთვის საჭირო ადგილი დაახვედრეს? არა, მათ გამოუყვეს
ან სოფლის ტერიტორიაზე არსებული ცარის პერიოდის მერე მიტოვებული მეტალურგიული ქარხანა, რომელიც უპატრონობის გამო ნახევრად დანგრეულიც კი იყო. არც კი მინდა წარმოვიდგინო ის სიტუაცია, რაშიც მთელი ეს დაწესებულებები აღმოჩნდნენ. Practiculat șișul mitaze moțiat samușeovic zarmarto. Am pula peșim holo de eta defti pliusi, hot sașim tris aviația arda prinada de tauze bombe psa rahrida. Tanaceni șeiz le băit cosrom saier tot nolidan daitres. Miuhedevat usașin le sipiru bebisa, sakma od mokle droșim uahere sa dravis gamosa stelis tendi gaaketes. Saciroi cu gamoica da dravis mușeoba mitaze. Ishom dușkinis biurom practiculat gamoustelic aabara. Plus, zdravi mai zgamogonili iqo raketistvis da aratuprinavistvis. Qvela sistema dasamushavebeli iqo ise rogorc chirdeboda es tuprinavs. Mat kharknis territoriaze arsebuli tsqalsatevis napirze aages pirpitsris khukhula, sadats moaqves zdravis gamosis stendi. Am proces khemzvanelobda injineri Gvarad Pavlov. Itqvit ratom khukhulaoda ara seriozuli nagebobao. Jerom echkarebodat, mere kidev apetkebis shemtkhovashi pitsrebi da pirpitsrebi aravis daenenebodat. Tan yapi iqo. Ai, capitalul în Egipt, bișem tu așa, că misi Helahla Egipt, mulțe, da, drag, gacile, bi, dzuri, ih, nebo, da. Arts, șem, stara, muhtat, kide, ce sa pet, kebo, co ta hanș. Esmah, da, atasras, ormuz, da, uric, lis, od tebe, rolls. Manam de mima grebuli, prinau, gamom, steli, kudrini, avat, gahta, ta mișe sa slul, bahce, oanji, mie, magres, proiect. Mas, tenzem, dgari, dravi, unde gamuit, sada. Is, Moscow, și eu, dam, za debuli, da, manam de aretro, gashobulis. Am dros trume romeligas detalii copilă gadaglili da miuhedeva timisero Bahçevacim quella manipulatsia gegmis mihedvit ganakhortsiela pirvelive gashobaze im detalma umtuna sistemas shedegat mohta apetkeba da iqvara damjangveli azov java romelis magali tsnevit saxeze sheezga injiner Pavlovs dabrmoebas gadarcha imit rom damtsavisa tole eketa zravis tavaki ki apetkebisas tsin gamovarda da prinavis javshan sazurge sheejaxa tan iseti zalit რო სავაზლის სამაგრი ჭანჭიკები მოგლიჯა, რის გამოც ბახჩევანჯი თავით მიესწრო მოწყობილობების დაფას. შეიძლება ითქვას, რომ სკიპზე გადაჭრა სიკვდილის გამომცდელის და იქვე მდგარი ინჟინერიც. შემდეგ ცოტა ინჟინერმა და გამომცდელმა იმკურნალეს, ცოტა აღდგენას და ახლის გაკეთებას დასჭირდა დრო. ხო და უკვე 52 წლის მარში სტენდი მზად იყო გამომცდელების ჩასატარებლად. რა თქმა უნდა, ბრმა ძველი სისტემები არ დაუდგიათ პირდაპირ. Tapichnen, ca analizez mohtari, șeitane saciroți lui lebebi sistemevși, te ise șekmes ahale stendi. Ahlau ca sanam gamomsos ce abarebnen, stendi are ertre la amușaves, ce autores sa controlul hidraulicului de tot cumeti ce sclid gamosta. Sa bolo dascunti gamosebi tavad gamomsebno bahcevanjim ce autora draus. Bolo bolo dadgeski des bancana ze drausta sistemevici. Ugo o zahuti aprilie si tu prinavi bilimbaidan colțul sa aerodrom ze gadaitanes. Ozdat apel, zdravis ori sa controlul gașului muahtines. Ispirda pe cabinden gaușe, ge, inginerul Pavlov, mere Bahçevanjim. Am ieșit de aici ca să apartis sa prenes no gamostebistis momzadeba. Pirueli prenis dre dainiș na ormuz da uric list hutmeti mais. Am gamostebistis auzi sa trovit bolon de arșie auses. Ise gaaketes roma sa prenis ona sul ata samasi kilo gamosulio. Zdravic da regulires romara umites roasi kilogram zalagane vitarebina. Prena gagzelda sul sami cuti de cxrat sami. Romlis drosat, borze dadgulma chamtserma moțqobilobema da afiksires rom sichkare ganvitarda 400 km/s. Strafagmovloba khonda 23 metr sami da prenis simagle 860 metri. Es sheileba itkvas rom seriozuli zarmateba iqo. Shedarebistvis da aghnishnistvis. Magalitat igive lakhutis strafagmovloba sul 13 metri iqo tsamshi. Daakhvebit igive khonda yak 900 da germanul BF 100-s saertot 10 metri წამი ჰქონდა სტრაფაღმავლობა. Თან გავითვალისწინოთ, რომ ამ პირველი ფრენის დროს ძრავი სრული დატვირთვით არ მუშაობდა. თავად ბახჩევანჯის მხოლოდ დადებითი და პოზიტიური დასკვნები ჰქონდა ამ აპარატის მიმართ. ფრენის შემდგომ პატაკში დაახლოებით ასეთი რამე ეწერა. ჩვეულებრივ თვითფრენებთან შედარებით, რომელსაც წინ ძრავი და ხრახნი უდგას, რაკეტოპლანის ფრენა განსაკუთრებულად სასიამოვნოა. ჯერ რომ წინ ხილმადობაა მეტიო, არაფერი გიშლის და არ ხვდება თვალებშიო. Arsebul tuprinelebtan shedarebit, ukana nakhvarsferoshits ki kargi khilvadoba aqso. Mere kidev ar igznoba aranaeri vibratsia mushaobis droso, rats akhasiatebs gushian zraveps. Aseve ar shemodis kabinetshi zravis gamonobolkvi da imis gamo rom is kutshi idga, gatsilebit tsire iqo khmaori prenis drosats, vidre klassikuri tuprinavebis shemtkhovashio. Aseve sheako kabinis ergonomika da moqobilobebis ganlagebats. Rogorc khedavt sakvet minimalistrot iqo moqobilobebis dafa. Cada hunzului are arisul, cabina zedmeti aparatului tău, oela berketi de moțobilu, bă, cargă de lizezisul. Martuat sa cu mart, i-i sa simonodom subuchiau.
ამ მომენტში არსებულ სხვა მანქანებზე კარგიც კი არ მართვაშიო. სახელმწიფო კომისიასაც მოეწონა შედეგები. აღიარეს, რომ ეს მანქანა არის ახალი მიმართულება ავიაციის განვითარებაში. აღმოჩნდა, რომ ეს იყო პირველი გამანადგურებელი, რომელსაც თხევად საწვავზე მომუშავე რაკეტული ძრავი ეყენა. აქამდე მხოლოდ უიარაღო პროტოტიპები დაფრინდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. Moglet romtkvat, lamis propagandis natsilat aktsies momentalurat es miqtseva. Rogorc tanomedrove rusebi itqvien kholme, eg iqo mankana net analogav mire klasis. Magram ai es chatlakhi magram ra, qvelgan unda gamoeqvetos, ise rogor sheuzlia. Magari mankana diakh batono, srulisvit tu chartavdi zraus, sichkares didi unda khonoda da srapagmavlobas. Magram am prenis mere pirveli mankana chamoceres da rato mari tqvit. Azorjava sairema misi fuzelaji imdoneze daaziana rom saprnet agar uargoda. Rogorc ar unda miuatriarot es tema, gamodioda rom mankana praktikulat tejredi sargeblobis sagani iqo. Ara vitsi vamlashep akhla ejeradze metata tsifrenda, magram ai savele pirobebshi rogor unda momxtariqo misi momsakhureba chem tsvirelad gaugebaria. Es azorjava sakmaot rtulia momsakhurebashi. Tuki clasicul tuiprinos prenisatis mosamzadeblot marto benzinis chasxma unda, romelis tavari ardalio da araferz gaunebs. Am shemtkhovashi Azovjavas damtsavi 60-is da nigvis garashe ver miudgebi. Aseve gasatvalisinebelia isis, rom or komponentiani saltsavi aks mankanas, romelta ertmenetshi arevit tsarmoishoba kides tsevis zala. Amoyodros aghsanishnavia isis, rom Azovjavas agresiulobis gamo sakmaot didi raodonobis mtqunebebi iqo bordze. Han ერთი დეტალი გამოდიოდა მწყობრიდან და ხან მეორე. Ხან აუზიჟონავდა მჟავიანი, ხან კიდევ მილების გადამშვა სადებები იშლებოდა დროზე ადრე. ამოედოს თვიფრინავის გამართვისას ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ შემთხვევით ეს ორი საწვავი კომპონენტი ერთად არ მოხვდეს. ლაბორატორიაშიც კი არის ვარიანტი შეცდომა დაუშვა. ახლა წარმოიდგინეთ საბრძოლო მდგომარეობა და სალაგა ტექნიკოსი. სავარაუდოდ რამდენიმეჯერ ბუთქავდნენ აეროდრომზე და შემდეგ თემის გასამართლებლად ალბათ იტყოდნენ აქ რომ ასეთი ამბავი დააწია, თუ აფრინდებოდა წარმოიდგინეთ იქ რა სიზრდო. Ნუ ასე თუ ისე ძრავი სრული საწვავის მარაგით რამდენიმე წუთი მუშაობდა. შემდეგ საწვავი თავდებოდა. Ანუ გინდა არ გინდა იგივე თემაში იდეა ეს აპარატი, რაშიც ბახემის გველგესლა. მოახლოებულ წელს უნდა დახვედროდა საჭირო სიმაღლეზე, დაშვებულიყო ბიზნესკენ, დიდი წილი თამასას რამდენიმე წამი ექნებოდა ბიზნეს დაზიანებისთვის. Შემდეგ უკვე პიკირებით მოუწევდა მიწისკენ წამოსვლა, რომ ხელმეორედ გამართულიყო საწოვით და ბრძოლა გაეგრძელებინა. Თან თავიდან მთელი შეერეგება, როგორც უკვე აღნიშნეთ, ცხვირში დაყენებული ორი ცალი 20 მმ-იანი შვაკი იყო. Მერე მიხვდნენ, რომ არანაირად საკმარისი არ იქნებოდა. ამიტომაც მესამე მანქანა ცხვირში დაუმატეს კასეტის ჩამოსაკიდებელი პილონი, სადაც 10 ცალი 2-ნახევრიანი ბომბი იდებოდა. იდეაში იყო, რომ ამ კასეტას ბიზნესკენ პიკირების დროს გაშლილ და ბომბდამშენის თავზე. რა ვიცი, რამდენად ეფექტური საბრძოლო ერთეული გამოვიდოდა თუ კითხვათ ამ მანქანას შეერეღებაში მიიღებდნენ. Რას ფიქრობთ ამ თემაზე, აბა დამიწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. Მოკლედ, პირველი მანქანიდან მოხსნეს მთელი აპარატურა და დააყენეს მეორე მანქანაზე, ამჯერად აბრევიატურით B2. ესეც აღსანიშნავია, რომ განსხვავებით სხვა აპარატებისა, მისი ციფრის აღნიშვნა არ ნიშნავს რაიმე მოდიფიკაციას. ციფრი აქ ასე ვთქვათ დამზადების ნომერია. B1 პირველი დამზადებული მანქანა იყო, B2 მეორე და ასე შემდეგ. თელმა ამ გადმოწყობამ როიტყვიან საკმაოდ დრო შეჭამა, რის გამოც მეორე ფრენა უკვე 53 წლის საათიან არ შედგა. საკმაოდ მოკლე პერიოდში 4 გაფრენაც მოასწრეს. აქედან სამჯერ ბახჩევანჯი მართავდა მანქანას, ერთხელ გრუზდევი. ამ ფრენების დროს აპარატი უმაღლეს საფრენოსნო მახასიათებლებს აჩვენებდა. წარმოიდგინეთ და ერთ-ერთი ფრენისას 675 კმ/სთ განავითარებინეთ და ვერტიკალური სწრაფაღმავლობა კიდევ 82 მ/წმ გამოუვიდათ. შეადარეთ სხვა არსებულ გამანადგურებლებს. ფრენა დაახლოებით 4000 მ სიმაღლეზე განხორციელდა. ბოლო ფრენები 600 მ-ს გაგრძელდა. ძრავი მუშაობდა დაახლოებით 84 წამი. უმაღლეს ხელმძღვანელობას პერსპექტივები მოეწონა და სერიაში ჩაშვების ბრძანებას დაწერა. მაგრამ ჯერ კიდევ გამოცდები მიმდინარეობდა. თან არც მაქსიმალური სიჩქარით ქონდა მანქანას ნაფრენი და ჭერიც არ იყო დადგენილი. შემდეგი გაფრენები ბახჩევანჯიმ უკვე მესამე მანქანით განახორციელა. ბოლოს მიეცა კიდეც მას დავალება, რომ მაქსიმალური მაჩვენებლები დაეფიქსირებინა ფრენისას. არის გადმოცემები, რომ ამ დღეებში ბახჩევანჯი არც ისე კარგ ხასიათზე იყო. ოჯახის წევრებთანაც ქონდა ნათქვამი, რომ რაღაც არაჯანსაღს უგრძნობდა გული. საერთოდ ფრენო გამოსელი ითვლებოდა ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულად, გარკვეულწილად თავისი ინტუიციის გამო. საკმაოდ ჩათლახურ სიტუაციებში იყო გადარჩენილი სიკვდილს არაერთხელ.
მაგრამ მოიხსენება ეს ხდება გაგანია მეცნიერული ათეიზმის ეპოქაში, სადაც არანაირად არ იყო მიღებული ადამიანის ზებუნებრივ შესაძლებლობებზე საუბარი. თუ ასეთ რამეს იტყოდა ვინმე, გიჟად ჩათვლიდნენ. ფრინველ გამომცემლის კარიერა კი სამუდამოდ განადგურდებოდა. რაც არ უნდა გერძნო, შენთვის უნდა შეგენახა ყველაფერი. ხოდა მთელი ამ თემის კულმინაცია ისაა, რომ 43 წლის 27 მარტს ბახჩევანჯის მიეცა საბრძოლო დავალება განეხორციელებინა მანქანით სასდელი გაფრენა მაქსიმალური სიჩქარის მისაღებად. გეგმაში იყო 800 ან მეტი სიჩქარის განვითარება 2000 მეტრ სიმაღლეზე. ეს მოხდა მეშვიდე გაფრენის დროს. მანქანა აფრინდა ჩვეულებრივად, აიღო სიმაღლე პრობლემის გარეშე. ძრავმა ბოლომდე იმუშავა საშტატო რეჟიმში. 72 მეტრ წამზე საწვავი დაუსრულდა და შეწყვიტა კიდეც მუშაობა. ამ დროს მიწიდან დაინახეს, რომ მანქანა მცხვირი დაწია და პიკირებით წამოვიდა. დაახლოებით 50 გრადუსიანი პიკეთი მიწა შეასკდა. რა მოხდა? რატომ ჩამოვარდა და თან აშკარად უმართავად? როგორც უკვე თქვი, ბახჩევანჯი საკმაოდ გამოცდილი მფრინავი იყო. შემდეგ გამოძიება დაიწყო. 43 წელს ჯერ კიდევ სერიოზული დეფიციტების ეპოქა იყო საბჭოეთში, რის გამოც ბორდზე რადიოსადგური არ იდგა. შესაბამისად, ვერც ვერაფერი გაიგეს ფრინავისგან. მანქანისგან კიდევ პრაქტიკულად არაფერი გადარჩა. ერთადერთი ვარაუდების გამოთქმაღა შეიძლებოდა. ერთ-ერთი ვარაუდით, მანქანა მაქსიმალური სიჩქარით მიდიოდა ბოლო მომენტში, ანუ დაახლოებით 800 ან მეტი კილომეტრ საათით. როდესაც საწვავი გათავდა და ძრავი გაითიშა, შემხვედრი ნაკადი აუცილებლად შეანელებდა მანქანას. თან საკმაოდ დიდ სიჩქარეს მოაკლებდა, ვარაუდობდნენ, რომ ალბათ მთელი 70 კილომეტრით მაინც გააჩერებდა. შესაბამისად, ინერციით ფრინავი წინ უნდა გაჭრილიყო. მოგეხსენებათ, იმ პერიოდში ფრინავებს გულკერდის არეაში პარაშუტის და სავარძლის ღვედების დამჭერი ბალთა ჰქონდათ, რომელიც პირდაპირ მკერდში არსებულ მზის წმურს უყურებს. ხოდა ვარაუდი გამოითქვა, რომ ასეთი შემოხრუჭებისგან ეს ბალთა მიაყენებდა იგივენაირ დარტყმას, როგორც მოკრივე მუშტითო. ასეთ ადგილზე ძლიერი დარტყმით კი ადამიანს გონებაც ეკარგება. ხოდა გონდაკარგულმა მანქანა ვერ დაიმორჩილა და ასე დაიღუპაო. მეორე ვარაუდის მიხედვით კიდევ ეჭვი აიღეს, რომ დიდი სიჩქარეებით ფრენის დროს წარმოიშობა ისეთი ახალი ფაქტორებიო, რომელზედაც ამ მომენტში წარმოდგენა არ გვაქვსო. ამ კატასტროფის შემდეგ სერიული წარმოება შეაჩერეს. შედეგად, სამქროებში აწყობის პროცესში მყოფი 40-მდე მანქანა უბრალოდ გაანადგურეს. დატოვეს მარტო რამდენიმე უკვე დასრულებული აპარატი, რომლებზეც მოგვიანებით სტებს კიდევ ატარებდნენ. იყო კიდეც მოსაზრება, რომ ამ მანქანისთვის დაეყენებინათ წინდენითი რეაქტიული ძრავებიც, იმისთვის, რომ ფრენის ხანგრძლივობა გაზრდილიყო. რაკეტული ძრავი სტარტისთვის გამოდგებოდა, დანარჩენ ფრენა კიდე უკვე ამ რეაქტიული ძრავით უნდა განხორციელებულიყო. მაგრამ აეროდინამიური მილის გამოცდის იქეთ საქმე არ განვითარდა. ხელისუფლებამაც გარკვეულწილად ინტერესი დაკარგა მის მიმართ. ბოლოს რაკეტული ძრავით ამ აპარატმა 45 წლის იანვარში იფრინა. უკვე მოსკოვში იყო დაბრუნებული საკონსულტო ბიურო ამ დროს. ფრინავი ისევ კუდრინი იყო, თუმცა მას არ უცდია მაქსიმალური სიჩქარის განვითარება. სულ 580 კილომეტრამდე განავითარა, ეგ იყო და ეგ. ამის შემდეგ რამდენიმეჯერ B-25-ზე დააბუქსირეს და მორჩა. საერთოდ დახურეს ეს თემა. თუმცა გამოძიება მაინც არ დასრულდა იმ დასკვნებით. 43 წელს TS-6 მილი შევიდა ექსპლუატაციაში, რომელსაც ჩქაროსნული დაბევრვის საშუალება ჰქონდა. სხვადასხვა მანქანებთან ერთად გამოიცა და რაკეტო პლანიც, სადაც დადგინდა კიდეც დაღუპვის მიზეზები. კატასტროფაში დამნაშავე მისი ფრთის სწორი ფორმა იყო. მაღალი, ანუ 800 და მეტი კილომეტრის სიჩქარის დროს, თვითფრინავის აეროდინამიური ფოკუსი იწყებს მოძრაობას უკან კუდის მიმართულებით. სწორფრთიანი აპარატის შემთხვევაში ამ ფოკუსის გადაადგილება თვით აპარატის დაცენტრებასაც ცვლის. შედეგად მანქანის ცხვირი თითქოს ძიმდება და დაბლა იწევა. ამ დროს საჭეები საერთოდ არაეფექტურები ხდებიან და მანამ არ დააგდებს სიჩქარეს, არაფერი არ შველის. ამიტომაც დაიწყეს ისრისებურად განლაგებული ფრთების დაყენება მანქანაზე. მაგრამ ამაზე არავის წარმოდგენა არ ჰქონდა 1943 წლის დასაწყისში. ამიტომაც მოხდა ეს კატასტროფა და შეწყდა პროექტზე მუშაობაც. მაგრამ სინამდვილე თქვათ, ალბათ უკეთესიც იყო, იმიტომ რომ ეს მანქანა მტერზე მეტად სავარაუდოდ საკუთარ პატრონს უფრო დააზიანებდა ექსპლუატაციის პერიოდში. დასკვნათ, რა შემიძლია ვთქვა. ჩემი სუბიექტური აზრით, ეს პროექტი გამანადგურებლად არ გამოდგებოდა, იმიტომ რომ საკმაოდ მოუხერხებელი და სახიფათო იყო მოსავლელად. თანაც ძრავის მუშაობის ზედმეტად მცირე დრო ჰქონდა. ამოცანის შესრულებაც პრაქტიკულად რამდენიმე წამში უნდა მოესწრო. ეს კიდევ მეორე მსოფლიო ომის ეპოქისთვის არარეალურად მცირე დროა. თუმცა რაკეტული ძრავის დამუშავებისთვის კი ბატონო.
შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღო საბჭოთა რაკეტჩენებლობამ ამ პროექტით. მომავალში ამავე საწვავზე მომუშავე რაკეტული ძრავებით დაიწყება სწორედ საბჭოთა კოსმოსური პროგრამებით. რომ არა წინა სერიაში ნახსენები სიღარიბე და კიდევ ფსევდოსოციალისტი მონათლობელობის პარანოიდალური კომპლექსები, ამ პროექტის შემდგომი განვითარების შედეგად ჯერ კიდევ სტალინის ეპოქაშივე გახდებოდა შესაძლებელი სუბორბიტალური აპარატების შექმნა. ეს მანქანა თავისდაუნებურად მაინც საბჭოთა კოსმოსური პროგრამის ერთი ნაბიჯი იყო. ამ მომენტში ჩამოყალიბებულია სტერეოტიპი, რომ საბჭოთა რაკეტშენებლობა გერმანული ფაუორიდან დაიწყო, რაც ჩემი მოსაზრებით მცდარია. რა თქმა უნდა, ომის ბოლოს თავისი წილი ნადავლის საბჭოეთში გადმოტანის შემდეგ საკუთარი რაკეტშენებლობის საბაზისოდ ფაუორი გამოიყენეს. მაგრამ ეს არ ნიშნავდა, რომ აქ არ იყო რაიმე რესურსი ანალოგიური რაკეტის შექმნისთვის. წინა სერიაშიც ვახსენეთ ურაბედი ეწია გირდის წევრებს და კონკრეტულად კოროლიოს. თუკი თქვათ მას იგივენაირად დააფინანსებდნენ როგორც ვერნე ფონ ბრაუნს, დამერწმუნეთ არანაკლები ხარისხის რაკეტებს შექმნიდა ისიც. მაგრამ განმეორდები და ის ნაცვლად წესიერი დასაქმებისა ბირდაბირის კოოპერატორად გაუშვეს ციმბირში. შემდეგ უკვე ომის დროს კი მოუხდინეს რეაბილიტაცია, სამხედრო წოდებაც მიანიჭეს, მაგრამ ისევ და ისევ მაგრამ. ომის შემდეგ კი სერიოზულად იყო დანგრეული საბჭოეთი. უკვე აღარც ფინანსები ჰქონდათ და აღარც კიდევ დრო, რომ ნოლიდან დაეწყოთ რაკეტების პროექტირება. თან უკვე რკინის ფარდვის ჭედვასაც მიჰყო ხელი ზოგიერთმა ბელადმა. გვარს არ დავასახელებ. პლუს სადაზვერო მონაცემებით გაიგეს, რომ ამერიკელები ბალისტიკურ შეიარაღებას ქმნიდნენ, ხო და ხო არ ჩამორჩებოდნენ. ამიტომაც აიღეს უკვე მუშა პროექტი და დაიდგეს ბაზად. თუმცა რა, იგივე აქნეს ამერიკელებმაც, მაგრამ ეს უკვე სხვა თემაა. თუ თქვენი სურვილიც იქნება და მეც შევძელი, ერთ-ერთ ფლუს კონკრეტულად მსოფლიო რაკეტშენებლობას დაუთმოვ და იქ განვიხილავ ამ ამბებს შედარებით უფრო დაწვრილებით. დამიწერეთ მე კომენტარებში, რას ფიქრობთ ამაზე. ახლა კი როგორც ყოველთვის ფილმის ბოლოში, თუ მოგეწონათ ცერით მაღლას მიაკლიკეთ, თუ არა დაბლას. თუ რამე მოსაზრება გაქვთ, გელოდებით კომენტარებში. გმადლობთ, რომ მისმინეთ. გემშვიდობებით მომავალ ფილმამდე.